باقی اسمت دلده دلده خوبه در هشه خود رو دلیم روملی باقی اسمت دلده دلده رایوش بقیه در هشه خود رو گم گو بزن اخر رومی وار تیکا گاوی گفت عرویچی جرجرو بیت عرویچی آره بیرو گاگوی کو تار شیله ورتی راشه خود را گویت خارید را صباحو باقی تنامشو ملی ورده میودی ور مت کی گوت خارمن راستا کی دغزه ای قوارد گامگبری کنا گیت تا ویسه به وار ترینری تا وینای دنه خلا خال ساسو زلی چبا می دا پرتنبس دایرکتور ما گاداوسودت روم شفتت صباحو باقیس اغزلبد پروبلمز ویساوبوت ასე ბაღლაზე რა ტრენინგზე? და როგორ იგივე ხალხი? ხალბატონი დირექტორი ბაღის როგორ წავიდა? ბაღის მასწავლებელი არის, რატო გო? ბაღს პარტიული შეხვედრა, რომელიც არის ხელშეკრულებით აქტიდებული შენობა. მესმის ვარ, ბაღის მასწავლებლები არიან. რო არის ბაღის მასწავლებლები? დაგეკარები. ეხლა ის დარჩა გერთიანების დირექტორი, რაღაც საქმე აქვს და მეწავა, მაგრამ შევიდე ისა პარტიული შეხვედრაო, ვიღაც ადამიანი. მე ვერ გეტყვით, მე წამოვედი, ჩემი საქმე მოიწავე და ანუ თქვენ შეკრიბეთ მასწავლებლები და ახალი სასწავლო წელსთან დაკავშირებით შეხვდეთ რა გქონდა მე ვარ ტრენერი თვითონ მაგ მაგის სერტიფიკატის თუ გინდა ყარბა ქართულშიმე გაჩვენებთ და მქონდა რაღაცა პატარა შეხვედრა და მე წამოვედი ჩემი საქმე მოიწავე თანამშრომლები რატო დარჩენ პარტიულ შეხვედრაზე მე არაფერ პარტიას არ ვეკუთვნი და მე ჩემი საქმე გავაკეთე და წამოვედი და ეხლა რა ხდება ეგ ვერ გეტყვით არა უბრალოდ თქვენ შეკრიბეთ და შევიდა ნაციონალურ მოძრაობაში მე არ შემიკრებ მე შეკრიბე ჩემ საქმესთან დაკავშირებით და ეხლა ვინ შევიდა არ ვიცი გადა თუ ხო ხარ როგორ არ ხარ ეხლა არ ვარ პედაგოგი და აბა რა ხარ რა თანამდებობაზე ხარ მაგრამ შევთით ბაღის პედაგოგებს ბაღის პედაგოგებს არ შეათ ბაღზე გავიდეს ჰქონდა ტრენინგი გამოვიდა და შეხვდი მიწო კოორდინატორებს შენ დატოვეთ ბაღის პედაგოგები შეკრიბე ბაღის პედაგოგები გამოვიდნენ აგერა 10 ბეგეუბნები გამოვიდა და შეახლა შენ მიძახი არ გამოსულა გამოვიდნენ ბაღის მე როგორ შევედი გამოუცხადე რომ დარჩეს მხოლოდ მიკრო კოორდინატორები ეს იყო პარტიული შეხვედრა და ბაღის პედაგოგები რომელიც მე სახელს ასეს ნაცის ვიცნობ ისინი გამოვიდნენ და მიკრო კოორდინატორები და ჩიშებული ანუ ეს მიკრო კოორდინატორები არიან ბაღის პედაგოგები ახლა გითხარ ამ წუთში ბაღის პედაგოგები გამოვიდნენ გარე და დარჩეს როგორ აი ხო ქალბატონი ბაღების გაერთიანების გამო გამოვიდა ამ წუთას აი ხო ქალბატონი ბაღების გაერთიანების გამო ვინ ქალბატონი აი ხა ჩავწერე. ეხლა ვარჩაგიწერია. როგორ არის? მე გეუბნებ, მე შეხვედრა. მე გეუბნებ, მე შეხვედრა მქონდა მიკრო კოორდინატორებთან. ვсё, დამთავრდა პარტიული შეხვედრა. აქ ხო იყო ბაღის თანამშრომლები, მაგას გეუბნებ. მე შემ შეხვედრაზე ბაღის თანამშრომლები.